CNN-ის საქართველოს შესახებ რეპორტაჟების სერიას განაგრძობს მორიგ სიუჟეტში ჟურნალისტმა ქალაქ ლაზიკას პროექტსა და სოფლის მეურნეობაზე ისაუბრა. კორესპონდენტმა ბათუმიდან პირდაპირ ჩართვისას აცნობა მაყურებელს, თუ რა პოტენციალი აქვს საქართველოს სოფლის მეურნეობის სფეროში. ჟურნალისტმა ასევე ყურადღება გაამახვილა იმ ფაქტზე, რომ აჭარის რეგიონში უნიკალური კლიმატია, რაც ხელს უწყობს ტურისტულ სეზონსა და ნიადაგს ნოყიერთვის, რის გამოც აჭარა სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით საუკეთესო ადგილია. გადაცემა აიონ ჯორჯიას რუბრიკის მთავარი ნაწილი ქალაქ ლაზიკას პროექტს დაეთმო. გადაცემის ავტორის შეფასებით, ახალი პროექტი რუკაზე გააჩენს ახალ მაღალ ტექნოლოგიურ თანამედროვე ქალაქზე. პროექტი მეწარმეებს, ბიზნესის, კეთებისა და ცხოვრებისთვის იდეალურ გარემოს თავაზობს. ჟურნალისტი ამბობს, რომ საქართველოში უმუშავრობის მაჩვენებელი 16%-ია და ლაზიკა რეგიონში მცხოვრები 20,000 ადამიანისთვის ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ნიშნავს. ერთკვირიანი გადაცემების სერია ზღვისპირა რეგიონიდან კვლავ გრძელდება და მისი მომდევნო თემა საქართველოს თავდაცვის სისტემაში დაწყებული რეფორმა იქნება. საქართველო აღმოსავლეთისა და დასავლეთის გზაგასაყარზეა. აქ ბოლო წლებია ეკონომიკური ზრდა მიმდინარეობს. მისი ახალი პროექტი კი რუკაზე გააჩენს ახალ მაღალ ტექნოლოგიურ თანამედროვე ქალაქს. როგორც ჩვენი კორესპონდენტი დანა მაგნეი ამბობს, პროექტს მხოლოდ უცხოელი ინვესტორების ფული აკლია. ამჟამად ლაზიკას ადგილზე სიცარიელია, მაგრამ 10 წლის შემდეგ წარმოიდგინეთ საქმიანი პორტი და მომავლის ქალაქი 9.5 მილიონი ადამიანით. მთავრობა ამბობს, რომ აქ სწორედ ასეთი ქალაქი იქნება. როცა ეს ადგილი ვნახე, გამიჩნდა კითხვა, როგორ აპირებენ ამის გაკეთებას. თუ გსურს, რომ ვიყოთ განსაკუთრებულები, შევქმნათ ეკონომიკის ცენტრი და ღია ეკონომიკა, რათა ჩამოვიდნენ ინვესტორები, მაშინ ჩვენ უნდა ვიყოთ კრეატიულები. როცა არ გვაქვს ბუნებრივი რესურსები, გაზი და ნავთობი, მაქსიმალური კრეატიულობაა საჭირო. ლაზიკაც ასეთი კრეატიული პროექტია. ჩვენ ჯერ არ გვყავს ინვესტორები, რომლებიც ფულს ახლავე გადაიხდიან, მაგრამ საერთაშორისო ინტერესი ძალიან დიდია, განსაკუთრებით ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში და არაბული ქვეყნების მხრიდან.